მეც მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ რუბრიკას სტუმრობს ყოველთვის გამორჩეულად საინტერესო ადამიანები, საინტერესო კომპანიები და ელენე არის, ასე ვთქვათ, დღევანდელი ჩვენი სტუმარი. ელენე, ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ. ძალიან დიდი მადლობა, გიორგის ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მიხარია, რომ თქვენთან ვარ სტუმრად და ჩვენც ასევე გვიხარია, ჩვენი რუბრიკა აშუქებს უძრავი ქონების ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს და პროექტებს. ჩვენ გარკვეულწილად პასუხისმგებლობა ავიღეთ მაყურებლის წინაშე, რომ გზამკვლევის ფუნქცია შევასრულოთ და მათ გავაცნოთ საინტერესო დეველოპერული პროექტები ყველა ჭრილში, რათა მიიღონ სწორი საინვესტიციო გადაწყვეტილება და მიხარია, რომ სწორედ თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი, კომპანიის წარმომადგენელი, რომელსაც 12 წლიანი გამოცდილება აქვს ბაზარზე და საკმაოდ დიდი პორტფოლიო გააჩნია უკვე დასრულებული, რეალიზებული პროექტები 200,000 კვადრატულ მეტრამდე აშენებული, ასე ვთქვათ, კომპლექსები ირიცხება თქვენს პორტფოლიოში და ასევე მიმდინარე მშენებლობები შეადგენს 140,000 კვადრატულ მეტრს. მასშტაბი საკმაოდ დიდია, გეგმები წარსულიც საკმაოდ ღრმა არის და ასე ვთქვათ, მომავლის გეგმებიც ვატყობ, რომ ძალიან ესეთია საინტერესო. ელენე, თუ შეგიძლია ძალიან ესე მოკლედ მოგვიყვე ისტორიის შესახებ, ანუ საიდან დაიწყეთ და როგორ მოხვედით დღევანდელ დღემდე და რა არის თქვენი ძირითადი ფილოსოფია და მისია? რა თქმა უნდა, არქი ჯგუფი არის წამყვანი დეველოპერული კომპანია საქართველოში. ჩვენ ვაშენებთ ფუნქციურად ატვირთულ კომფორტულ კომპლექსებს საქართველოს მასშტაბით. ჩვენი თითოეული პროექტი გამყარებულია უცხოური ინვესტიციებით, რაც იმის გარანტია, რომ აუცილებლად დათქმულ ვადებში დასრულდება. როგორც უკვე თქვით, გვაქვს 200,000 კვადრატული მეტრი დასრულებული და 140,000 კვადრატული მეტრი მიმდინარე მშენებლობა, რაც პრინციპში მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს, 12 წლიანი ისტორია ახსენეთ და ნამდვილად ასეა, შესაბამისად დაგროვილი გვაქვს ამ პერიოდის მანძილზე საკმაოდ დიდი გამოცდილება, რომელსაც ვაღრმავებთ ბუნებრივია იმისთვის, რომ კიდევ უფრო მაღალი ხარისხი შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენ გვყავს 10,000-ზე მეტი ბინადარი, არქელი და ეს არქელების დიდი ოჯახი კი ნამდვილად მუდმივად იზრდება, რაც ძალიან გვიხარია და კლიენტებზე ზრუნვა ზოგადად ჩვენი მთავარი პრიორიტეტია. აქედან გამომდინარე ვთავაზობთ მათ უმაღლეს ხარისხის პროდუქტს, მათზე მორგებულ გეგმარებებს, რაც მთავარია და ძალიან მნიშვნელოვანია, მათზე მორგებულ გადახდის პირობებს. ჩვენი მიზანია, რომ საუკეთესო გადახდის პირობები შევთავაზოთ მომხმარებლებს, რაც იმაში აისახება, რომ არქი ჯგუფის არც ერთ პროექტში არ არის საჭირო პირველად შენატანი და ვისაც ეს დაბრკოლება აქვს, რომ დანაზოგი არა აქვს, ამ მიმართულებით ჩვენთან თავისუფლად შეუძლიათ მაინც ბინა შეიძინონ ყოველგვარი დანაზოგის და პირველადი შენატანის გარეშე. ასევე მოქნილი გრაფიკები, ფასდაკლება ერთიანი გადახდის შემთხვევაში და გრძელვადიანი განვადება 11 წლამდე განვადება გვაქვს. ძალიან კარგი, ანუ ყველა ეს მიმართულება, რაც ასე ვთქვათ, პროექტის საიმედოობისთვის და ასე ვთქვათ, მიმზიდველობისთვის არის საჭირო და მომხმარებელს ეხმარება გადაწყვეტილების მიღებაში, გაქვთ ერთიან კონცეფციაში შეკრული და უფრო დეტალურად რო გავყვეთ თქვენს პროექტებს, ანუ რა კონცეფციით ანვითარებთ, როგორ არის თქვენი პროექტები გადანაწილებული უბნების ჭრილში, რა სეგმენტზე აკეთებთ გათვლას. ეს ყველაფერი ალბათ ძალიან საინტერესო იქნება, ანუ რამდენად დივერსიფიცირებულია თქვენი განვითარების სტრატეგია სეგმენტურად. ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, რომ მაქსიმალურად მოვიცვათ ყველა ადამიანი, ვისაც ბინის შეძენის საჭიროება აქვს. კვადრატულობაზე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ რეალურად ჩვენ გვაქვს 15 დასრულებული, 15 მიმდინარე პროექტი. პროექტები ბუნებრივია განსხვავებულია მასშტაბში. ჩვენ გარდა საცხოვრებელი კომპლექსებისა 2010 წელს სასტუმროების მშენებლობა დავიწყეთ, შესაბამისად უკვე 2 ევროპული დონის სასტუმრო გვაქვს საქართველოში, სანსეტ კვარიათი და სანსეტ შოვი. რაც შეეხება უშუალოდ საცხოვრებელ კომპლექსებს, გვაქვს მშენებლობა ბათუმში, რომელიც უკვე სრულდება, გვაქვს თბილისის ფაქტიურად ყველა უბანში პროექტი. ჩვენი მიზანია, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ ძალიან დიდი არჩევანი ლოკაციების მხრივაც და ამ მხრივ ნამდვილად ლიდერები ვართ, ვინაიდან ამ ხელა არჩევანი არავის არ აქვს. დავასახელოთ, ანუ ის ლოკაციები უბნები, სადაც თქვენი პროექტები. რა თქმა უნდა, ჩვენი პროექტები არის წარმოდგენილი ვაზის უბანში, ისანში, გლდანში, მუხიანში, დიდიღომში, საბურთალოზე, ვაკეში, მთაწმინდაზე. 2018 წელს ბევრ ახალ პროექტს გეგმავთ. ზოგიერთი მათგანი იქნება ისეთ უბანში, სადაც ჯერ კიდევ არ ვარ წარმოდგენილი. ვინაიდან გეგმებზეც აუცილებლად დეტალურად. ანუ ჩვენ გვინდა, რაც თავარია, რომ მომხმარებელმა, რომელსაც სურს ბინის შეძენა, სადაც არ უნდა უნდოდეს ამ ბინის შეძენა, დავახვედროთ
განვიხილოთ არქი ჯგუფის საუკეთესო შეთავაზება იქ. ლოკაციებს რო ვარჩევთ, ვითვალისწინებთ შესაბამისად მოთხოვნებს ჩვენი მომხმარებლის და ასევე ლოკაციის გარშემო განვითარებულ ინფრასტრუქტურას აუცილებლად ტრანსპორტით რამდენად ხელმისაწვდომია და ამ შემდეგ იმისთვის რომ საუკეთესო ადგილი შევთავაზოთ. ინფრასტრუქტურა ნამდვილად მნიშვნელოვანია და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ხარისხი. ხარისხს ყველა კომპანია თავისი გადასახედიდან აფასებს და ყველას თავისი საზომები აქვს. თქვენ შემთხვევაში, არქი ჯგუფის შემთხვევაში, რა არის ხარისხის საზომი, ხარისხის ნიშანი, რამდენად თქვენ ზრუნავთ იგივე უსაფრთხოების სტანდარტებზე, რომელიც ისევ ხარისხთან არის ასოცირებული. აი ამასთან დაკავშირებით მშენებლობის ხარისხი, ვთქვათ, მოპირკეთების ხარისხი, რამდენად სეისმომდგრადია თქვენი შენობები, იგივე ინფრასტრუქტურა ვახსენეთ და როგორ ხდება მისი მოწყობა, გამწვანებაზე რამდენად ზრუნავთ. ანუ დეველოპმენტი არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რაც ჩვენ ქვეყანაში გასულ წლებში უფრო მეტად დეველოპერის კეთილსინდისიერებაზე იყო მინდობილი. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი 12 წლიანი ეს გადასახედიდან როგორ ფორმით მუშაობთ ხარისხზე. ხარისხი ვფიქრობ ზოგადად ყველაფერში მნიშვნელოვანია, მაგრამ ალბათ განსაკუთრებით ჩვენ სფეროში, ვინაიდან ბინის შეძენა ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, რომელსაც ადამიანი იღებს თავის ცხოვრების მანძილზე და თავარი ფაქტორი ალბათ ხარისხია სწორედ. ჩვენ ძალიან პასუხისმგებლობით ვეკიდებით, ხარისხი ჩვენი მთავარი პრიორიტეტია. ჩვენი სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით, რაც ძალიან მკაცრად კონტროლდება. იგივე, რასაც გულისხმობთ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ჩვენ მივესალმებით ყველანაირი რეგულაციის გამკაცრებას ამ მიმართულებით. ვინაიდან ისედაც დაცული გვაქვს ყველაფერი, ისედაც ვიცავთ, შესაბამისად ჩვენთვის რაღაც მინიმალური ცვლილებებია რეგულაციების გამკაცრებით. სამაგიეროდ მომხმარებლები უკვე სხვა კომპანიებისგანაც მიიღებენ ანალოგიურად ამ მიმართულებით უმაღლეს ხარისხს. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს სამშენებლო მასალებს, ყველაფერი უმაღლესი ხარისხის არის, იქნება ეს კარფანჯარა, მოსაპირკეთებელი საშუალებები, მაგრამ აუცილებლად უნდა გამოვყოთ ბლოკი, რომელთაც შენდება არქი ჯგუფის ყველა პროექტი, ეს არის იტონგის ბლოკი, რომელიც გერმანული ბრენდია და 2013 წელს დასახელდა საუკუნის ბრენდად. შესაბამისად, ამის შემდეგ მსოფლიოს ძალიან ბევრმა წამყვანმა კომპანიამ დაიწყო ამ ბლოკის გამოყენება, სწორედ და ამ ხრივ ჩვენც არ ვართ გამონაკლისები. იტონგის განსაკუთრებულობა მდგომარეობს მის უნიკალურ ენერგოეფექტურ თვისებებში. ანუ ამ ბლოკით აშენებული ბინების გათბობასა და გაგრილებაზე 40%-ით ნაკლები ენერგია იხარჯება. რაც საკმაოდ კარგი შედეგია მაცხოვრებლებისთვის და ზოგადად გარემოსთვის, ერთის მხრივ გარემოზე უზრუნავთ, მეორეს მხრივ უკვე ჩვენი არქელები, რომლებიც ცხოვრობენ ამ ბინებში, 40%-ით ნაკლებს იხდიან კომუნალურ გადასახადებს. ძალიან კარგი. სწორედ ამ მიმართულებით მაქვს შეკითხვა, თქვენ ბოლო პერიოდში მიიღეთ დაკრედიტება EBRD-სგან ენერგოდამზოგავი მიმართულებით, რას მოიაზრებდა ეს დაფინანსება და ვრცელდება თუ არა ეს ყველა პროექტზე, რომელსაც თქვენ ანვითარებდით და განავითარებთ მომავალში. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ არქი ჯგუფი გახდა პირველი კომპანია, რომელსაც გადაეცა $50,000 დაფინანსება EBRD-ის კავკასიის ენერგოეფექტურობის პროგრამის ფარგლებში. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს დაფინანსება გადაეცა ჩვენს ერთ-ერთ პროექტს, არქი Towers, რომელიც პრემიუმ კლასის პროექტია ჭავჭავაძის გამზირზე. 1 წლის მანძილზე არქი Towers ამოწმებდნენ საერთაშორისო ექსპერტები, ამოწმებდნენ სამშენებლო მასალებს, ენერგოეფექტურობას, ამ თბოიზოლაციას ამოწმებდნენ, აღჭურვილობას, როგორც არის მაგალითად ლიფტები, კარფანჯარა. ეს არის კომპლექსი, რომლის შედეგადაც მიიღება. კი, ნამდვილად და შესაბამისად გამოვლინდა თბოგამტარობის კოეფიციენტი, რომელიც დადგინდა, რომ შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს, აქედან გამომდინარე აღიარებული იქნა ენერგოეფექტურობა ჩვენი მშენებლობის და გადმოგვეცა სწორედ ეს ჯილდო. ძალიან გვიხარია, რომ საერთაშორისო დონეზეც აღიარეს ჩვენი მშენებლობის ენერგოეფექტურობა. კარგი, ვფიქრობ, რომ საუკეთესო მაგალითია სექტორისთვის, როდესაც კომპანია ამ მიმართულებით ანვითარებს თავის პროექტებს და თანამშრომლობს ესეთი დონის საფინანსო ინსტიტუტებთან. ეს არის გარკვეული სტიმული სხვა კომპანიებისთვისაც, რომ დანერგონ მსგავსი ტექნოლოგიები. ელინე, 2017 წელი იყო თქვენთვის გამორჩეული ვარსკვლავური წელი. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენი მობინადრების სია შეუერთდა ისეთი ყველასთვის საყოველთაოდ საყვარელი სპორტსმენი ვარსკვლავის ზაზაფაჩულია და ამავდროულად იგი გახდა თქვენი პარტნიორი, კომპანიის პარტნიორი.
ველოდოთ ვარსკვლავურ მომავალს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი არქელი დაგვემატა 2017 წელს, მაგრამ ნუ აუცილებლად უნდა გამოვყოთ ორი მათგანი. პირველ რიგში ეს არის საზაფაჩვილი, ყოველთვის საყვარელი კალათბურთელი NBA-ის ჩემპიონი, რომელმაც არქი თაუერში სწორედ შეიძინა ბინა შარშან და მეორე ასევე ძალიან საპატიო არქელი ეს არის ასევე სასახელო ქართველი სპორტსმენი ძალოსანი, მსოფლიო რეკორდსმენი, ჩემპიონი ლაშა ტალახაძე, რომელსაც წლის ბოლოს გადაეცა ბინა არქის საბურთალოზე და ისიც შეუერთდა არქელების ოჯახს. ლაშა და ზაზა მხოლოდ ჩვენი ბინადრები არ არიან, ისინი ჩვენი პარტნიორებიც გახდნენ და ზაზასთან ერთად უკვე ალბათ ყველას ნანახი აქვს ჩვენ ერთობლივი ვიდეორგოლი შარშან გავაკეთეთ, მაგრამ წელს ძალიან ბევრ საინტერესო ახალ კამპანიას და აქტივობას ზაზასთან და ლაშასთან ერთად შევთავაზებთ ჩვენს ძალიან საინტერესოა და მოგვეცით პირობა რომ ამ სიახლეების შესახებ ჩვენთან ისაუბრებთ. თუ კონკრეტულად რაიმე გეგმების გაჟღერება შეგვიძლია ამაზე. კონკრეტულად ამ ეტაპზე არ ვსაუბრებ, მაგრამ ძალიან ბევრი სიურპრიზი და კარგი სიახლე გვექნება მათთან ერთად. ძალიან კარგი. ელენე, მაინტერესებს თქვენი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება სოციალური პასუხისმგებლობის პროექტების მიმართ, ვინაიდან ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელშიც დეველოპერული სექტორი უნდა ჩაერთოს, იზრუნოს გარემოზე, იზრუნოს, ვთქვათ, იგივე კეთილდღეობის გაუმჯობესებაზე, ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. რაში მონაწილეობს არქი ჯგუფი, რაში მიუღია მონაწილეობა ამ მიმართულებით და რა იგეგმება მომავალში? ჩვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდებით ამ საკითხს. გვაქვს ორი ძირითადი მიმართულება. პირველ რიგში ეს არის ეკოლოგიაზე ზრუნვა და გამწვანება. ამის დასტურია ის, რომ ჩვენს ყველა პროექტში გათვალისწინებულია რეკრეაციული ზონა. ჩვენ არქელებთან ერთად გვეგმავთ გამწვანების აქციებს. 2017-ში ბევრი ასეთი აქცია გქონდა და მათთან ერთად ვგავდით ხეებს. ძალიან სახალისო გამოდგენთ, დიდი ენთუზიაზმით ჩაერთნენ ჩვენი ბინადრები და გავამწვანეთ მათი ეზოები, მიმდებარე ტერიტორია. 2018-ში კიდევ უფრო მეტს ვგეგმავთ, ბუნებრივია. ასევე მეორე მიმართულება ქველმოქმედება, ამ ხრივაც ბევრ პროექტს ვახორციელებთ და კიდევ უფრო მეტს განვახორციელებთ 2018-ში. ზოგადად გეგმაში გვაქვს 2018 წელს შემოსავლის 1%-ზე მეტი დავხარჯოთ ამ მიმართულების სოციალური პასუხისმგებლობის მხრივ. თუმცა დამინჯერთ ეს არ არის პატარა თანხა, ეს არის მოგების 5%-ზე მეტი. ანუ საგრძნობლად ბევრ საინტერესო პროექტს განვახორციელებთ ამ მიმართულებით. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებთ, ელენე, წარმატებას ვუსურვებთ სექტორს. ბევრ ესეთ აქტიურ კომპანიას, რომელიც იზრუნებს გარემოზე, გამწვანებაზე, ქალაქის არქიტექტურული იერსახის გაუმჯობესებაზე. ერთად შესაძლებელია. 2018 წელს ბევრ სიახლეს შევთავაზებთ. ყოველთვის ცნობილია, რომ არქი ჯგუფი არის ლიდერი კომპანია. კვლევა ჩატარდა 2017 წლის ბოლოს სამხარებლო და ამანაც დაადასტურა, რომ top of mind-ის მხრივ პირველ ადგილზე ვართ, მეორე ადგილოსანს 5%-ით უსწრებთ და ჩვენი მიზანია 2018-ში კიდევ უფრო გავამყაროთ ეს ლიდერული პოზიციები. 2017 წელს ჩვენ 800 ბინაზე მეტი გავყიდეთ და ჯამურმა გაყიდვებმა 80 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. ქონდა ძალიან ბევრი ისეთი აქცია, რეკორდული ერთ-ერთი აქციის დროს, მაგალითად არქი დიღომიორის დროს 45 ბინა გავყიდეთ ერთ დღეში, შემდეგ ჩვენივე რეკორდი მოხსენით არქი გლდანიორის აქციას და 64 ბინა გავყიდეთ ერთ დღეში და ეს არის რა თქმა უნდა იმ უპრეცედენტო ნდობის დამსახურება, რომელსაც ჩვენი არქელები ჩვენს მიმართ გამოხატავენ და რითაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ ვუთხრა თქვენი ეთერის მეშვეობით, მთელი კომპანიის სახელით და აუცილებლად საუკეთესო ხარისხს და საუკეთესო მომსახურებას ვპირდებით მათ, ვინაიდან ეს ნდობა ჩვენთვის დიდი мотиваცია და პასუხისმგებლობაა. ძალიან კარგი, რა შეიძლება იყოს ესეთ დაპირებაზე უკეთესი. დიდი მადლობა ესეთი ამომწურავი, ყოვლისმომცველი ინფორმაციისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებლისთვის ძალიან სასარგებლო იყო ეს ინფორმაცია და გარკვეული გზამკვლევის ფუნქციაც შეასრულა. მაყურებელს უსურვებ გონიერ გადაწყვეტილებას უძრავი ქონების სექტორში. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან იყავით. დიდი მადლობა, ძალიან